ბიბლიაში ეს არის ძალიან ისეთი ზოგადი დახასიათებაც არ არის. უბრალოდ არის ადგილის ჯოჯოხეთაც იტანჯება ხალხი და ეგ არის ბევრი, თორე ის როგორ რანაირად ეს ილუსტრირებული ფსიქოლოგიური არც ილუსტრაცია და არც ისეთი ეს წარმოდგენა ვერ შეიქმნი, როგორც 64-ზე არ არის არაფერი ნათქვამი. უბრალოდ არის. და როგორია აღწერილობა არა გვაქვს მაგისი და არც ჯოჯოხეთის აღწერილობა არა გვაქვს. თუ ნახავთ რაღაც ილუსტრაციებში და რაღაც ეს მხატვრის ფანტაზია არის. ასე რომ ინდივიდუალური შემოქმედის წარმოსახვითი უნარები არის გადატანილი ეს ტილოზე იქნება თუ გახალზე თუ ან ვთქვათ აღწერილი აი დანტეს რო აქვს აღწერილი ჯოჯოხეთი ეს მისი ფანტაზიებია. აი ესა წარმოუდგენია მას ტანჯვა. მაგალითად შენ როგორ წარმოგიდგენია ტანჯვა ესეთი კითხვა რო დავსვა როგორ გადამოცემა როგორი წარმოდგენა გაქვს ტანჯვას. ყველას ხო ინდივიდუალური რა მეტაფორებს მოიხმარდი ან როგორ გამაგებინებდი. დანტეს ჯოჯოხეთი აი ნახეთ მხატვარი შემოქმედი პოეტი თავისი პოეტური ნიჭითა და ლექსიკური მარაგით გადმოცემს და აღწერს იმ სურათებს იმ თავის წიგნში რო არის ჯოჯოხეთი. მაგრამ ეს ყველაფერი არის არა ანახი კერძოდ რეალური ჯოჯოხეთი, არამედ მისი წარმოდგენა ჯოჯოხეთს. ხვეწნას ადგილი აღარ აქვს, აღარ მოგისმენს ღმერთი. ეხლა გვისმენს. ეხლა შეიძლება კბილები ვახჭილოთ, ესე იგი თხოვნა მიმართოთ, ვეხვეწოთ აი შენი ჭირიმე შენგენა ვიღრიალოთ, გვისმენს. იქ ამაუთ იქნება ეს ხვეწნა მუტარა. ესე წერია და აი ტანჯვა სიტყვა. შენ როგორ წარმოგიდგენია ტანჯვა? შენ როგორ აღწერდი ტანჯვას? ასევე როგორც ჯოჯოხეთი აღწერილი არის ხო დანტესთან. და ყველას თავისებურად წარმოუდგენია ედენის ბაღი. აი როგორ წარმოგიდგენია შენ ედენის ბაღი? როგორ შეიძლება ეს აღწერო? მხატვრები ამას აკეთებენ, ხო? ჯოჯოხეთს როცა რომელიმე მხატვარი ბიბლიდან იღებს ამ ცნებას, წარმოსახვითი უნარების გაქანების საშუალებით გადააქვს ეს სტილოზე და გვაჩვენებს აი ბოსხის და ასე შემდეგ. მხატვრები არის ასეთი. აი როგორ წარმოუდგენია მას ჯოჯოხეთი, მაგრამ ეს მისი წარმოდგენა არის ჯოჯოხეთზე. შენ მეთქი, როგორ წარმოგიდგენია მაგალითად იტანჯები. აღწერა შეგიძლია? არ შეგიძლია, გიჭირს. და ცნებით შემოიფარგლები. ესეთი ცნება ესეთი, ვიტანჯები, ცუდად თავარ. მაგრამ ვერ აღწერ. და ესე ერთი სიტყვით რო ეთქვა, დანტეს პოეტიკი არ იქნებოდა. მან აღწერა ესა მეტაფორების საშუალებით, სიტყვების საშუალებით და შექმნა რაღაცა ერთგვარი პოეტური წარმოდგენა და ლამაზია და ლიტერატურული ფორმა მიანიჭა ამას. მაგრამ რეალობა ეს არ არის. აი ბიბლიაში ნახეთ როგორი აი ესეთ ადგილებზე აღწერა არ არის. არ აღწერს, არა თუ ჯოჯოხეთსა და სამოთხეს ღმერთი. ადამიანის პორტრეტსაც არ აღწერს. იესო ქრისტეს პორტრეტი არ არის აღწერილი. შემთხვევით ხომ არ არის. ამიტომ მხატვრების, ლიტერატორების ფანტაზიით წარმოდგენილი რაღაცეები ეს არ არის რეალობა. სატანის ის სახე, რომელიც მხატვრულ ლიტერატურაში გვხვდება ან დიალოგები, ეს წლის ფანტაზია არის. ფანტასტიკოსები ასე თუ ისე ყველა ვართ. აი ამბის მოყოლის დროს ადამიანი უფრო მეტ ფანტაზიის უნარებს აკანებს ვიდრე რეალობას. გიყვება ვიღაცა მეგობარი რაღაცას, ხო? იცით რამდენიმე ეგ ფანტაზია? ფანტაზია ნიშნავს წარმოსახვა, წარმოდგენებით გააფერადე ამბავი. და ძალიან ბევრი ფანტასტი ამ მარტო მწერლობაში კი არ არის ფანტასტიკური, თქვათ მეცნიერული ლიტერატურა, რელიგიური ფანტასტიკური ლიტერატურა, ქრისტიანული ფანტასტიკა, მაგალითად ქრისტიანული ფანტასტიკოსები არიან აი თუნდაც ბუნიანი, ზღაპრებში ფანტაზია, ქრისტიანული მოტივები, ლუისაც აქვს ესეთი ქრისტიანი ფანტასტი მწერალია. სრულიად ფანტაზია არის ბალამუტის წერილები მწერლისა. მაგრამ ქრისტიანული ეს ფანტაზია. რას ნიშნავს ქრისტიანული? რწმენა მწერალს ქრისტიანული აქვს და წარმოსახვითი უნარები გაშალა. ასევე ფანტასტი სულიერი მამები, წმინდა მამები აღმოსავლურ რელიგიურ დოქტრინაში და დასავლეთში. რატო არ სარგებლობ მე ამ წმინდა მამებით, იცით? აქ ფანტაზია არის. ფანტაზია კი არ გულისხმობს იმას, რომ ადამიანი უარგისი არის, დანტე გადავაგდოთ, ის გადავაგდოთ. ეს არ იქნება ჩემს მიერ გამოყენებული როგორც სულიერი წყარო ღმერთთან მიმართ. წავიკითხავ, მაგრამ არ ვიხემძღვანელებ ამით. ქართულ სივრცეში, აი ქვეყანაში, წმინდა მამებით სარგებლობს მღვდლები. ფანტაზიას აკანებს, ისინი არიან ფანტასტიკოსი მორწმუნეები. ფანტაზია გააქანეს და აღწერეს, სად რეალობა, სად არ არის, არავინ არის ისეგა. ხედავთ, ეს ლიტერატურის ფორმა არის. ვკითხულობ და ძალიან კარგი რაღაცა. იქნება ილუზია, რომ ესენი რამაგრები არიან. გაცვლილი არ იცის ვინ არის ეგა. აგერ რეალობაში მიმყოფებით. რეალობა არის აგერ შიოლაშვილი, რეალობა არის ნებისმიერი მღვდელი, რეალობა არის ნიკოლოზი ბერი. აბა მიდი და დაელაპარაკეთ. 100 წლის მერე ამის შესახებ ვიღაცა ფანტასტიკურ ნაწარმოებს შექმნეს. წაიგითხავს, რომ იყო ბერი ნიკოლოზი და ფანტაზიას გააქანებს.
აგერ არ არის რეალობა, აგერ არ არის შიოლაშვილი. აბა, მოусმინეთ. და წმინდა მამების იგივე მდგომარეობა გავიდა წლები და ის წმინდა მამების ნაწერები დაწერეს, ზოგს ნიჭი ჰქონდა მწერლობის და თავისი შთაბეჭდილებები რწმენის ფანტასტიკური წარმოსახვა არის წმინდა მამებში. რა თემაზე? ღმერთზე და იესო ქრისტეზე. მაგრამ ეს ფანტაზიაა. აი ბიბლიაში ფანტაზია გამორიცხულია. იმიტომ რომ სული წმინდით არის დაწერილი. ესე იგი ღმერთი წერს. იქ კიდე სული წმინდა არ წერს. ადამიანები წერს ღმერთზე შეყარებულები და ფანტაზია. როგორც ლუისი სული წმინდით არ წერს ბალამუტის წერილებს. გაქრისტიან და ქრისტე იწამა როგორც მხსნელი და ნიჭიერი მწერალმა ფანტაზია გააქანა ამ თემაზე. სატანა როგორ მუშაობს? მას ეს ასე წარმოიდგინა, რომელიც არ ეწინააღმდეგება ბიბლიურ გაგებას სატანაზე, მაგრამ როგორც ეს სულიერი რაღაცა ის რომ გამოვიყენოთ ეგ სწორი არ არის. ამით ჩვენ არ ავშენდებით. მიგეთ რას ვაპარაკობ? ასევე ბუნიანი რასაც წერს, ეს არის ფანტაზია. ნიჭიერი კაცი წერლის ნიჭი აქვს და თემა ძლიერი თემა, რომელსაც შეძრა მისი სული და ინტელექტი ქრისტეს სიყვარულმა, აი ესე წარმოიდგინა მან და ფანტაზია გააქანა. ამიტომ ბუნიანის პილიგრიმის ლოცვას სული წმინდით დაწერილი არ არის და კანონიკური არ არის. ისე კი არსებობის უფლება აქვს. აი ასეთივე არის ეს აღმოსავლეთის მამები, მართლმადიდებლები, რომ დიდი იმეებით გამოაცხადნენ. თუნდაც დასავლეთის ავგუსტინეც არის ფანტასტი მწერალი. ხოლო ზოგს ძალიან რეალური ისა აქვს, ზოგს 100%-ით აქვს ფანტაზია, ზოგს ცოტა აქვს შერეული. და ცხოვრებაში და ჩვენ რო ხვდებით ერთმანეთს და ველაპარაკებთ, აბა დააკვირდით, როგორ გააქანებ ფანტაზიის უნარებს და თემას როგორ მოარგებ რაღაცეებს. გარკვეული გაგებით ფანტაზია კარგია და სწორია, როგორ გამოიყენებ ამას. მაგრამ მივანიჭოთ ამას აბსოლუტური რეალობა ეს შეცდომაა. აი რატომ არის რომ კაცრად იკრძალება არაკანონიკური წიგნებით სარგებლობა, როცა რწმენაზეა ლაპარაკი. წაიკითხე, მაგრამ ამით არ სარგებლო. აი დააკვირდებით აღმოსავლურ სივრცეში საქართველოში სულ წმინდა მამებით არის ყველაფერი, დავალებები და ცხოვრება ქრისტიანული წმინდა მამებით არის. არ არის სწორი ეგა. ბიბლიიდან სული წმინდა არის, ხო, ველაპარაკება დაბადებაზეა ლაპარაკი. წმინდა მამების წიგნი დაბადებაზე არც ერთი წიგნი არ ლაპარაკობს. მე რასაც გადავხედე. მაგრამ ეს ხალხი, ისევე როგორც ლუისი, ძალიან კარგი ადამიანები იყვნენ. აი გავმიჩნოთ რა, ესე არ გეგონოთ. უბრალოდ კარგი ადამიანი არ ნიშნავს იმას გამიგე რომ მისი ყველაფერი ვიკითხო. ყოველ შემთხვევაში წავიკითხო კი არა, გამოვიყენო და ამით მე ჩავანაცვლო ბიბლია და ეს პირველ ადგილზე დავაყენო. ქართული მასში სამღვდელოებას პირველ ადგილზე წმინდა მამები აქვს. და ნაკლებ ყურადღებას აქცევენ პავლეს წერილებს, საერთოდ ზოგი არც კითხულობს ისაიას. ღმერთმა ეს ხალხი მოიწოდა თავისი სიტყვის გასავრცელებლად და არა წმინდა მამები. ისინი თემით დაინტერესებული არიან, ღმერთი უყვართ და თავიანთი წარმოდგენებით დაწერეს თავის შთაბეჭდილება სიყვარული. როგორც ახლა მაგალითად შენ თემა გითხრა ესეთი რამე, ხო ხარ ქრისტიანი? კი. აბა ახლა ამიწერე თემა თავისუფალი თემა შენი ქრისტეზე სიყვარულს. და დაწერე 1-5-6 გვერდი ქრისტიანული შენი წარმოდგენების სიყვარულს. ეს სული წმინდით დაწერილი კი არ იქნება. ეს იქნება შენი რწმენის ფანტაზიის გაქანება. კი არ დააზარალებს ეს ფანტაზია შენს რწმენას, იმიტომ რომ შენ ქრისტიანი ხარ. ბიბლია არის შენთვის კანონიკი. თუ შენ ამას მემუნები რომ აი ეს არის უკვე კანონიკური და აი ამით თქვენი ხელმძღვანელეთ და ბიბლია გვერდზე გადადეთ, ეს უკვე ერეტიზმია. აი მართლმადიდებლობის შეცდომა ხედავთ რა არის? ისინი პრაქტიკულ ქრისტიანობას და თეორიულ ქრისტიანობას რო გავრცელებდნენ, ჩვენი საზოგადოება კარგ გაჯანსაღდება. ამიტომ ესენი არ იყენებენ ქრისტეს როგორც პრაქტიკული საშუალება ან თეორიული და შეცვალეს წმინდა მამები და ეკლესიური ისტორიის ქართული ამ შემთხვევაში გამოცდილება დაგროვილი რა იგულისხმება მთელი ამ წლის მანძილზე, ვინც ბერები იყო, მღვდლები იყო, მათი ფანტაზია, ჩანაწერები, სიმღერები, რაღაცეები, გამონათქვამები და ასე იქნება შიოლაშვილის გამოიცემა მაგისი 80 წელია, ხო, 10 ტომეული შეიძლება სადარა უბჟიტურია. აი ესეც გარკვეული წლების მერე ეკლესიის მამების თავკაცად ეგეც მოიაზრება და დამატებით მაგისი ბჟუტურიც უკვე ტაძრებში გაისმება. როცა იქ გარდაიცვლება. ხო, წარმოვიდგინოთ რა ახლა როგორც ახლანდელი მამები და ჩვენ რო არ ცხოვრობდით, ისინიც ხო მოღვაწეობდნენ ტაძრებში. ზოგი ნიჭიერი იყო და წერდა, ზოგი არ იყო. როგორც დღეს სამღვდელოებაში ზოგი ნიჭი ქონეს და წერს რაღაცეებს, იძახის ქადაგებს, ზოგი საერთოდ ხმას ვერ იღებს. ეკლესია, ტაძარი უფრო სწორია,
ორგანიზაცია აგროვებს ამ ხალხის ნაწერებს და მერე ტრადიციით გადასცემს აი ამას. ხედავთ? აი ეს პირდაპირ უგულყველყოფილი არის სახარების მიერ. პავლეს წელი კოლოსელთა მიმართ მეორე თავის მერვე მოხლე. არაფერი არ უნდა დაამატო ამ წიგს. ნელ-ნელა ესე გაავიდა ქართულ სივრციდან ბიბლია და მის ამ ადგილზე წამოვიდა მამები. აღმოსავლური იქნება ეს თუ დასავლური, ვინც აყავთ მაგათ ხო? ქვეყანა მამები და წმინდანები იყო და მათი რაღაცა გამონათქვამები და მათი იმეებით სარგებლობს მღვდელი. აი ასე არ აქტიურობს მათ სული წმინდა. აი ესე მთავარი ბიბლიური ჭეშმარიტებები შეიცვალა იმ მორალითა და ეთიკით, რომლებიც ტრადიციულად შემოინახა მაგ ტაძარმა იმ მამების მიერ, რომელიც ჩვენამდე იყო და მორალს გვასწავლიან მაგ მამების მიერ. აი ვიღაცა ტყეში გავიდა, იჯდა, ასე ლოცულობდა, პურსა ჭამდა რა თქმა მაგის შეხედულებები სამყაროზე და ღმერთზე. როდესაც ღმერთზე ყველაზე კარგი შეხედულება თავად ღმერთსა აქვს. შენ რა უნდა მითხრა იმის შესახებ? ფანტაზიით უნდა მითხრა, ხო? აგერ ბატონო, ვინც იცნობდა ის გველაპარაკება ღმერთზე, მათე, მარკუსი, ლუკა, იოანე, ეს ისაია. ესენი იცნობდნენ. პირადად განსხეულებული მაცხოვართან 3 წელიწადნახევარი მათემ და იოანემ დაყო. აი ეს არის ჩემთვის ავტორიტეტი. მაგრამ ახლა შიოლაშვილი არანაირი ავტორიტეტი არ არის ჩემთვის. კრახელობაა, როცა ამ კაცს უწმინდესაზე უნეტარესის სტატუსი აქვს. ეს შეცდომაა, ხო? შეიძლება წარმოიდგინე ნეტარი და უნეტარესი, ნეტარზე მაღმატებული. ეს ღმერთზე აღმატებულია. უწმინდესი, წმინდა და უწმინდესი. ესე იგი, ღმერთს გაასწრო სიწმინდეში. აი ეს მკრეხელური ისენი აქვს, იმიტომ არის საქართველოს რო ისჯება. აი ამ კაცის გაღმერთება ესე უწმინდესი, უნეტარესი, კათოლიკოს პატრიარქი, დაკვირდი პატრიარქი. სოციალური სინარჩებით უნდა შევიდეთ და არა თეოლოგიით, რომ პატრიარქი ეს არ არის. პატრიარქი იყვნენ ძველი აღთქმის ისენი, აი პატრიარქები ნამდვილად აბრაამია პატრიარქი, იაკობია, ისააკია, აი ესენი არიან პატრიარქები. და მანამდე კიდე ადამიანი, ეს არაფერი პატრიარქი არ არის. ეს არის ორგანიზაციის ლიდერი. მართლმადიდებლური რელიგიური პარტიის ცენტრალური კომიტეტის მდივანი, კომიტეტის საბჭოს მდივანი პირველი, რომელიც უფროსობს და თავკაცობს მათში შემავალი რიგითი მღვდლებისა, სინოდის წევრს. მაგრამ ასე ხო არავინ არ ლაპარაკობს. ტერმინებზე, მაგრამ მუშაობს სატანა და გაამყარებს ჩვენ ცნობიერებაში ამ ტერმინებს და გონია რომ ეხლა შილაშვილი არის პატრიარქი. შილაშვილი არის ცოდვა დაცემული ადამიანი, გამოუსყიდველი, ქრისტეს არ ამღიარებელი რწმენით და ცოდვაში აქამდე არის. მაგიტომ მის სიტყვას არაფერი ფასი არ აქვს, მის სიტყვა არც მოქმედებს, არც საზოგადოებას აფხიზლებს და მთელი 40 წლის მანძილზე საქართველოს აოხრებული არის. ეს არის სასჯელი. იმის გამო რომ 40 წელი ვამახინჯებთ ქრისტიანობას. იქით აღარ იხეთებ. იქით რომ აოხრებდნენ წაგვერთვა კიდევაც, დამოუკიდებლობაც და სულ ყველაფერი და სამეფო დინასტიაც და ყველაფერი. ლაპარაკი აქეთ, აი კომუნისტების დროს. სასაცილოა პირდაპირ კომუნისტურ სივრცეში პატრიარქის წოდებით შემოვიდა კაცი და არ იჭერს მთავრობა. მაშინ როდესაც რიგითი ევანგელისტები ყველა ციხეში გაყარეს სტალინის დროს. ამას პირიქით არ გაგაუცებთ ეგა? ასე რომ წარმოდგენა აი ჯოჯოხეთი, ხო ლაპარაკობთ. აღწერს ვინმე ჯოჯოხეთს. იმიტომ რომ იქ ნამყოფი კაცი ვინც არის იქ სიტყვაზე ვიძახი. ხო ეგ როცა იქნება ბოლოში და ის არ მოდის იქიდან რომ აღწეროს რა ხდება. ხო მინიშნებები არის ის აბრაამის წიაღიდან ლუკა მახარებელთან მდიდარი და ლაზარის ისტორია, ყველამ ვიცით ეგ ისტორია. როგორი ტანჯვიც აი აღწერილიც არ არის, აი წყურვილი კლავს მას და თხოვს აბრაამს მდიდარი რომ ლაზარე მიმასაქნას აუსვეს სიმშრალი. ნახეთ, აღწერილი ესე იგი ტანჯვის რაღაცა ერთი პატარა ნიუანსი არის აღწერილი. საჩინელებაა როცა წყურია და ვერ იკლავ წყურვის, წყალი არ არის. არც კვდები, არც რჩევი. ხარ, მაგრამ ტანჯვა პერმანენტული არის, გამოწვეული წყურვილის მოუკლელობით, გამიგეთ? აი აქ ხილულ სამყაროში თუ შენ 1-2 კვირა თუ მეტი ანგაძლებ ან არა უდაბნოში წყალი არ გიქნა, კვდები უკვე. გამოშრება ორგანიზმი მთლიანად და გარდაიცვლები. იქ ის მდიდარი არის და გრძელდება ეს ტანჯვა. საშინელება ხო გააგრძელო ტანჯვა, ხარ და ეს შემოდის შენს ფიქსირდება ცნობიერებაში. წყალი გინდა და წყალი არ არის. არც ხვდები. გონებაც არ მიგდის. აქ ამ ხილულ სამყაროში გარკვეული კონდიციის გამოწურვის მერე რო გადიხარ გონებას კარგავ. რო გაგრძელდეს ტკივილი ერთი თვე, ჯერ ერთ თვე ვერ გაუძლებს. ერთი კვირა რო გრძელდება უწყვეტად ტკივილი, გონება ვერ უძლებს და ითიშები. ცნობიერება წაგერთმევა.
ამიტომ არის სამედიცინო პრაქტიკაში ისეთი ნივთიერება, რომელიც ტკივილს აყუჩებს და უფლებას აძლევს მშვიდ ვითარებაში ქირურგმა აწარმოოს ოპერაცია, ნარკოზი. ხო უცნაურია და ნარკოზის ისეთი მდგომარეობა, რომ სულ რო დაჩეხო ადამიანი ის ვერაფერს ვერ გწნობს. არა და ცოცხალია. რა მდგომარეობა ეს? ხლა ტკივილი რომელიც მიდის და აღარ ჩერდება რა. გაუძლებს, აი ნიშნები და გაკვრით არის ნათქვამი იმ ტანჯვაზე, რომელსაც განიცდის მდიდარი გარდაცვალების მერე. და რო შეხედა, რა კარგად არის ლაზარე. ლაზარე საერთოდ ვერ ხედავს იმას. ეს ხედავს. უფრო ტანჯვა ძლიერდება, რომ ის კარგად არის. მაგრამ ლაზარე ვერ ხედავს მის ტანჯვას. ლაზარემ რომ ის ტანჯვა დაინახოს, შეწყდება ლაზარის ნეტარების აღქმა. იმიტომ ძალიან ძნელია შენ ნეტარები და სხვას გვერდზე გულგრელი თუ ყურებდა როგორ იტანჯება. ამიტომ ნეტარებაში მყოფი ადამიანები არ უყურებენ შენები როგორ იტანჯებიან. გამორიცხული. ამას გვეუბნება სახარებაში ეს ადგილი. კავშირი იმათ არ აქვს, მაგრამ მდიდარი ნახე ტანჯველი უყურებს ის რო ხარობს და უფრო ძლიერდება მისი ტანჯვა. ეს საკითხები იმდენად გაუგებარი ჩვენთვის, იმიტომ რომ ვერ აღვიქვამთ იმ სინამდვილეს, რომელიც სინამდვილე ჩვენს იქით არის. ჯერ ეს სინამდვილე ვერ შეგვისწავლია თავისი კანონებით, ხო ხილულ სამყაროს თავისი კანონები აქვს და უამრავი კანონები აქვს. ჩვენი ცხოვრება მოკლე ვადიანია და ვერ ვასწრებთ და აგრძელებს სხვა მეცნიერი, დაწყებული ჩემ ფიზიკურ თქვათ რაღაც აღმოჩენებს, აგრძელებს სხვა. მერე ის კიდე და სულ გაგრძელება არის ესე. ყველა სფეროში ესეა. ელემენტარული ტკივილის აღწერა არ შეიძლება მაგალითად ეკალი შეგერჭო ფეხში. შეიძლება აღმიწერო ეგ ტკივილი. მაგრამ როცა შენ მეუნები ეკალის შეგერჭო ფეხში, თუ მეზ გამოცდილებაში არ მაქვს, აბსტრაქტული ცნებად რჩება ჩემთვის. თუ რაღაცა გარკვეული გაგები ჩვენ ვიღაცას მთელი ცხოვრება არ არსებობს პიროვნება რა ეკალი მაინც არ შერჭობია რა. და აი ეს ჩემი გამოცდილებით, როცა მომაწოდე ეკალი შემერჭო, ჩემი გამოცდილება, ჩემი განცდას ადრეული გამოცდილება დაერთო ამას და გავიგე. შენ როის ან კბილის ტკივილი ავიღოთ. კბილი ტკენია, ხო? ხო, როცა შენ კბილი ტკენია და თუ მე არასოდეს არ მტკენია, კბილი არ მტკენია. შენი ეს ტკივილი ჩემთვის გაუგებარი იქნება, მაინც აბსტრაქტულ ცნებად დარჩება და ამიტომ უნდა აღმიწერო ეგ რას იწევს ეგ ტკივილი. აი ამით დგას შენზე წიმწერლები, პოეტები. ისინი აღწერენ. გამიგეთ? და ეს არის ლიტერატურა. ეს არის ხელოვნება. ბიბლიაში კიდე მსგავსი რამე არ არის. ნახეთ, არ არის აღწერილი ნეტარება ადამიანსა და ევასი ედემის ბაღის მდგომარეობის დროს. არც ის არ არის დრო მიჩენილი, რამდენ წელს ცხოვრობდნენ იქა. იმავე დღესო ხო არ მოხდა ცოდვად დაცემა. გაჩნდნენ და ცოდვად დაეცნენ ხო არ იყო. რატომ არ ხდება იქ დროის აღრიცხვა? ედემის ბაღში დროის შეგრძნება არ ქონდა ამ ადამიანებს. თქვენ ხო იცით დროის შეგრძნება ეს ტანჯვაა. ცოდვის შედეგად დაიწყო აღრიცხვა. დრო სივრცეს უყოლება ღმერთმა შექმნა. მაგრამ როდის დაიწყო ადამიანმა ამის აღრიცხვა? როდესაც ცოდვად დაეცა. ედემის ბაღში არ ჭირდებოდათ. არ იყო ამის საჭიროება. და სრული ნეტარებაა, ხო? კარგი მდგომარეობაა მოკლედ. სასიამოვნო გარემო, ედემის სასიამოვნოს ნიშნავს. ძალიან სასიამოვნო გარემო არის. სიამოვნების მომგვრელი არის ის გარემო, რომელშიც მოთავსდა ადამი და ევა პირველ იმაში და ორი თავი არის სულ და როგორ არის აღწერილი? ხო, პირველი თავი თელი იმას ეძღვნება ხილულ სამყაროს შექმნას და მერე თავად ერთი თავი მოგვითხრობს ამის შესახებ. ძალიან ძუნწად არის გადმოცემული. ეს გვაძლევს, როცა ეს თავარი ფორმულა არის მოცემული, მხატვარს, პოეტს, მწერალს აძლევს საშუალებას ეს ფანტაზია გააქანოს ამ თემაზე დაყრდნობით და შემოგთავაზოს და ასე ვიღებთ ჯონ მინტონის პოემას დაკარგული და დაბრუნებული სამოთხე, დანტეს ჯოჯოხეთის ალხინებელი სამოთხე და მხატვრები. მიქელანჯელოს მთელი აი საშინელი სამსჯავრო. ეს მისი ფანტაზია. შერეული ქრისტიანული და წარმართული მოტივებით, ხო, იქ მითოლოგიური წარმოდგენები იქითა ცხოვრებაზე, ხო, განსაკუთრებით აქ სიქსტეს კაპელა ცენტრში რო ღმერთი არის და მარჯვენა ხელით რო ერეკება მარცხენა აქით. ეს ყველაფერი არის მხატვრის წარმოსახვითი უნარებზე დაყრდნობილი სურათი და ეს რო ჩვენში გაბატონდება როგორც რეალობა, ეს არ არის კაი. ჩვენ უნდა გამიჯნოთ. ამას თეოლოგიასთან საქმე არ აქვს, ამას ხელოვნებასთან მიგვიყვანს. ხელოვნებასთან, ხელოვნების სპეციფიკის ელემენტარული რაღაცა საკითხები უნდა ვიცოდეთ, რომ გავერკვეთ რა რანგის ოსტატთან აგვაქვს საქმე, რომელიც იყენებს თემებს, ბიბლიურ თემებს. ასევე კინორეჟისორი ბიბლიურ თემას იყენებს და გადაიღებს სამსონი და დალილა.
მაგრამ ეს არ არის წმინდა წერილი. თემა გამოიყენა ასევე თომას მანი როცა წერს რომანს იოსები და ძმანი მისნი. მაფიშვაში არ არის ეს ბიბლიური იოსები. თემა გამოიყენა, ესე იგი ფიცგის მიმცემი იყო ნაწარმოები. წაიკითხა და უცებ ფანტაზია გააქენა და თავისებური იმით სოციალური ტილოს შექმნა. თან იმ ფაშისტური რაღაცა ფონზე ანტიფაშისტი იყო თომას მანი მწერალი ნობელის პრემიის ლაურეატი და თავისი ასეთი ძლიერი ლიტერატურული წარმოსახვებით შექმნა გერმანულ ენაზე პოეტურ პროზაული სახე, რომელიც გაამდიდრებული გერმანული ენით ეხმარება რიგით გერმანელს მეტი ვოკაბულარი შეიძინოს და გერმანულ ენაზე კარგად ილაპარაკოს. ასე რომ წერილები გვჭირდება ენის გასამდიდრებლად. ჩვენ არა გვაქვს უნარები ჩვეულებრივი ადამიანს სიტყვები დაბადოს. აბა თქვენ მითხარით, თქვენ ბადებთ სიტყვებს, ქმნით სიტყვებს არა. ჩვენ შექმნილ სიტყვებს ვზეპირებთ. სხვის შექმნილ სიტყვებს გამოვიყენებთ და არის წერილები, რომელიც თავიანთად იმას ქმნიან. სახე ხატებს და ესე გადის მე საზოგადოებაში და ასე ხდება საყოველთაო საკუთრება. თქვენ რომელიც შეგიძლიათ რომ მოიგონოთ რაიმე სიტყვა ან შექმნათ ახალი რაღაცეები და გაამკვიდროთ ლექსიკონში. თქვენეული სტილი შეიძლება სტილი გამოირჩევოდეთ, მაგრამ როგორ ამდიდრებთ თქვენ ლექსიკონს ხომ? აი ფილოსოფოსები ამას აკეთებენ. მწერლები, ლიტერატორები და უცნაური ესეც ძალიან იდუმალებით არის მოცული. როგორ ხდება რომ აი ამას ესეთი ფანტაზიის უნარი აქვს. აი ქალი შედის ლონდონის ერთ-ერთ კაფეში, ჯიბე გახეკილი ქალი და თება მისი რაღაცა ფანტაზიის გაქანება, რომელიც გადადის ქაღალდზე და იქნება ჰარი პოტერი. და ამან დიდი ასეთი ფინანსური შემოსავალი გაუჩინა ამ ქალს. სრულად ღატაკი ქალი იყო. ჯოანა როულინგი. ჰარი პოტერი. და წავიდა სერიალები. ჰარი პოტერი 1 პირველი ტომი, ჰარი პოტერი 2, ჰარი პოტერი 3. ეს ყველაფერი სუფთა ფანტაზიებია. მაგრამ ფანტაზიას საიდან აი რა საფუძველზეა ფანტაზია აგებული? თემა რაზეა აგვესა რომ ესე გაქანებული არის ეს ფანტაზია. და ისეთ დონეზე რომ ძალიან ბევრს ეს ფანტაზია როგორც რეალობა ისე წარმოუდგენია და რატომ არის ეს იცით არასწორი? თუ ჩვენ ხშირად ამ იმაში ვზივართ, ჩვენ ისედაც ცოდვა დაცემული ადამიანი სუნთლად მოგონულ სამყაროში ცხოვრებას დავიწყებთ. და ჩვენ წინ არსებული რეალობა აღქმული იქნება როგორც ილუზია. და არის ასეთი რელიგია ხო ბუდიზმი, ამ რეალობას, ღმერთის მიერ გაჩენილ რეალობას არ მოგვიტყვის როგორც ილუზიას. და ეს უკვე სხვა რამეა. არსად ბიბლიაში არ წერია რომ შექმნილი სამყარო ილუზია. როგორ ილუზია შექმნა ღმერთმა? არ არსებული და მე მეჩვენება? არა, მაგრამ ნახეთ, თვარე ვარსკვლავი ყველაფერი რეალობაა. პირველი თავი ბიბლიისა რეალურ სამყაროს წარმოშობაზე მოგვითხრობს ეს ისტორია. სამყაროს შექმნის ისტორია და მერე სიცოცხლის შექმნის ისტორია. როცა ამას მოაწესრებს, ახლა სიცოცხლე იწყება. სიცოცხლის ფორმები, ფრენავი, მღოღავი, წყალში მცურავი და ადამიანი და ამ სიცოცხლის ფორმაში ლიდერის პოზიციას ადამიანს მიანიჭებს. ეს იქნება გვირგვინი დაადგა მეფე. ხელული სამყაროში განთავსებული სიცოცხლის ფორმების მეფე არის ადამიანი. და ამას აქვს კავშირი ღმერთთან. და მსგავსება ღმერთისა, ხათისა, ხან მსგავსება მხოლოდ ადამიანში დევს, სხვაგან არა. და ეს დაიკარგა. სიკვდილი სწორედ მაგას ნიშნავს. ღმერთთან კავშირის გაწყვეტა და ამან გამოიწვია ანტაგონიზმი და იერარქიის ამოტრიალება. და უკვე დაიყო სამყარო ორპოლუსიანი გახდა, სიკეთე ბოროტება. ხან ერთი გადადის მეორეში, ხან შეიძლება ბოროტება გადავიდეს სიკეთეში, სიკეთება გადავიდეს ბოროტებაში, იმიტომ რომ ამათ არ აქვს გამყარებული რაობა, ეს ცნება მაინც ამოსული ღმერთიდან. სიკეთე კი არ არის ღმერთი, ღმერთია სიკეთე. სიყვარული კი არ არის ღმერთი, ღმერთია სიყვარული. აი ტერმინები არ აგვერიოს. და როცა ჩვენ ღმერთთან ვაცხადებთ სიკეთეს, რაც ხდება ანტიკური სამყაროს ფილოსოფიის ერთ-ერთ თხზულებაში, ეს წარმართობაა. რომ რაღაცა სიკეთეს ვანიჭებთ ღმერთის სტატუსს. არა, ღმერთი მოიცავს სიკეთეს. ღმერთი არის პირველი და თვისებების გამომვლინებელი თვითონ არის სიკეთის აბსოლუტური სიყვარულის, სამართლიანობის და ასე შემდეგ. და ყველგან არსებულის. სადაც ეს ამახინჯებს თელა რაღაცებს ხო. ჯოჯოხეთზეო შოკის მომგვრელიაო მუხლები არის ამოღებული ცნებებით, რომელიც ერთიან იმაში თუ ჩამოვასხამთ, არის ადგილი თუ ერთ ფორმულაში მოაქცევთ ყველაფერ ამას, ესე იგი ყოფილა ხილული სამყაროს გარდა კიდე იქით უხილავში ერთი რეალობა,
სადაც ადამიანები მარადიულ ტანჯვაში იმყოფებიან და უწყვეტია ეს და არ თავდება. ხო ეს რა თქმა უნდა ამის გაცდაში შესვლა გაგაბიჟინებს. იმიტომ რომ ტკივილების ჩვენეული გაგება ჩვენ გვაქვს ამ სამყაროში რომ რაღაც ანკბილი წამოგტკენია ან რაღაცა დაგწვია და საშინელი მდგომარეობაა ხო ეს. და ხო ამის მარადისობაში წარმოდგენა შოკის მომგვრელია. და რო არ წყდება ეგა და საშველიც რო არ არის. ეხვეწები ხემერს და არ არის საშ ეხვეწება ხო? აგერ მდიდარი ეხვეწება აბრაამს, მამაო გაუშვი რა ეს ლაზარე მე თუ არა ის გაუშვი რა და არ ეუბნება. ადგილი სულტყვილად აქ ხვეწნა მუდარას კბილის ხრჭიალს. ეს მეტაფორაა. ხვეწნა მუდარის მეტაფორა არის კბილის ხრჭიალი. ხო მეტაფორებით არის გადმოცემა იმ საშინელი სამიჯავროსე, რომელიც დედამიწას დაატყდება ერთ გარკვეულ დროს, რომლის ვადები ჩვენ არ ვიცით და ეს აღწერილი არის მეტაფორული ლიტერატურული ფორმით იმ წიგნში, რომელსაც გამოცხადება ქვია. ეს ხატოლოგიური წიგნი. ძალიან ბევრს ფანტაზია გონია. რეალობაა მხოლოდ მეტაფორებით ჩვენამდე მოღწეული. მაგრამ რეალობაა. და სად გადის ზღვარი ვთქვათ, როცა სოციალური მასშტაბის ფანტასტიკასა და რეალობას შორის. არის 100%-ით ფანტაზია, რეალობა არ არის? ან კიდეს ფსიქიატრიულ საავადმყოფოში არიან ადამიანები, რომლებიც საერთოდ ზოგს რაღაცა რეალობის შეგრძნება აქვს, რაღაცა პროცენტით ზოგს 20-30 და არიან ადამიანები 100%-ით რეალობასთან აღარ არიან. საერთოდ აი წართმეული აქვთ ყველა უნარები. ესეთი და ავადმყოფიც არის. მაგრამ არის. და სახეზეც ეთყობა მაგას ხო? ნახე რა უნდა უმკურნალო ესეთ ადამიანს ჩემთვის გაუგებარია და საერთოდ ფსიქიატრიული დაწესებულება ჩემთვის იმდენად აბსურდული საზოგადოება მეტი რო არ შეიძლება. როგორ უნდა უმკურნალო ადამიანს რომელიც შენ არ იცი რა ხდება მის თავში. უბრალოდ ეს დაშვებული ქვეყანაში იმიტომ არის რომ ასეთი ადამიანები არ იყოს საშიში იმ ადამიანებისთვის რომელთა ცნობიერება უფრო აღიქვამს ადეკვატურად იმ გარემოში რომელშიც ვიმყოფებით. ესენი არაადეკვატურნი არიან. ამიტომ აგრესიას გამოამჟღავნებენ და საშიში არიან საზოგადოების ნორმალური გარემოსათვის. ამიტომ არიან იზოლაციაში ისინი. და ცალკე პალატაშიც ყოფება ადამიანი, რომელიც აბსოლუტურად 100%-ით არაადეკვატურია. და ვინც ნახევრად არის, იმას მკურნალობენ ვითომ, რომ ეს აგრესიაში არ გადავიდეს. ამიტომ ფსიქიატრიული დაწესებულებაში პრეპარატებით მკურნალობა არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი დაუბრუნდება საღმდგომარეობას, იმიტომ რომ არავინ არ იცის რა არის ის მდგომარეობა? რა გადაბრუნდა თავში? მაგას იუმორით ვეძახით ხოლმე მოუფშტინა კაცმა, იქ ტვინი გადაუბრუნდა რაღაცა, მაგრამ კაცშვილმა არის ეგ რა მდგომარეობა? ხო, ნორმალური რა არის, არანორმალური რა არის? ხო, და აი რაც უნდა უმკურნალო, როცა არ ვიცით ჩვენ. ამიტომ ბოროტება საწყისი კი არ გააჩნია. თავისთავად აბსტრაქტულ ცნებმა სიკეთეს საწყისი არ გააჩნია. ღმერთის გამოვლინება არის, აი რომ გამოავლენს სიკეთე გამოვლინდება აბსოლუტური სიკეთის მატარებელი ღმერთისგან და მოგვეფინება ჩვენ. შესაბამისად ჩვენ სიკეთის საწყისი კი არა ვართ. ჩვენ ადამიანური ბუნება გამოავლენს სიკეთეს იმ შემთხვევაში, როცა მთლიანად ვიღებთ მაცხოვარს და ვაღიარებთ ჩვენ ცოდვილ ბუნებას. ყოველივე ამის მერე, როცა აღდგენილია კავშირი ღმერთთან, უკვე ამ აბსოლუტური სიკეთის მატარებელი ჩვენში გამოავლენს იმ სიკეთებს, რომელიც ღვთაებრივია და ეს უფრო სასარგებლოა თქვენთვის, თითოეულ ჩვენთაგანთვის. თუ ამის გარეშე ხდება სიკეთის გამოვლენება, სიკეთე არ არის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვატარებთ სიკეთეს. ასევე ჩვენ არ ვატარებთ ბოროტებას, გამოვავლენთ ბოროტებას. აი ეს იყო იმ ხეს შემეცნება ამისა იმისა და თითქოს ამით რამე გადაიჭრა. პირიქით ვარეს მდგომარეობის ჩავარდით. ერთ შემთხვევაში გამოვავლენთ სიკეთეს ღმერთის გარეშე, გამოვავლენთ ბოროტებას. და იმის დამიხვედით, რა კონიუნქტურულ გარემოში ვართ, ერთ შემთხვევაში ბოროტება, როცა არის ბოროტება მოცემულ კონიუნქტურაში, შეიცვლება მდგომარეობა და სიკეთით იცვლება, გადაიქცევა სიკეთით. ერთი და იგივე პიროვნება ბოროტების ემსახურებოდა, მაგრამ არ იყო ეს შემეცნებული ბოროტება, მაგალითად შევარდნაძე, და იგივე პიროვნება ახლა შეიმეცნეს რა და აქ მოიქნა როგორც ბოროტება, იგივე პიროვნება სიკეთის მატარებლად მოგვევლინა უკვე დემოკრატიულ საქართველოში. და მთელი ხალხმა ისევ აირჩიეს. ხედავთ როგორი უცნაურობა არის? და ეს თუ არ გავარკვიეთ ჩვენ ისე რა, ხო გეუბნებით, ერთ შემთხვევაში ბოროტი იყავი, ხო? ახლა სიკეთის მატარებელი ხარ. იმის დამიხედვით, გარემო კონიუნქტურა როგორ იცვლება? შეიცვალა ის, აღარ არის სიმბოლოები და უკვე სულ ყველა კეთილები აღმოჩნდა. ყველა ათეისტი გახდა მორწმუნე, მაგრამ არის მორწმუნე რა.
გარემომ განაპირობა საქართველოში მორწმუნეობა. როგორც კი ეს გარემო შეიცვლება, ეს ხალხი ისევ გახდებიან ათეისტები და იტყვიან, ეს არის სწორი. აი ესე თამაშობს ცოდვადაცემული ადამიანი. ამიტომ საჭირო არის ცოდვილი ბუნების გამოსყიდვა. რაც ერთხელს გავყვეთ. როცა გამოსყიდულია ცოდვა ღმერთის მეშვეობით, ხარ უკვე ახალი ადამიანი, უკვე აღდგენილია კავშირი ღმერთთან მშვიდობა დამყარებულია, აი შენი გამოვლენილი სიკეთე არის სწორი. წინააღმდეგ შემთხვევაში სიკეთეს პირობითი შინაარსის დატვირთვა, პირობითობა არის ეს. და ამ წუთში არის ეს სიკეთე, მაგრამ მეორე წუთში ეს აღქმული იქნება როგორც ბოროტება. თვითრონების ბიჭების აქტი ბოროტებად იყო აღქმული, ამ გადასახედიდან უკვე სიკეთე იყო. ბოროტება იმპერიას გაურბოდნენ. და აღარ არის წარმოჩენილი ის ბიჭები, როგორც ბოროტები ახლა, ხო, ახალგაზრდები. მაგრამ თავის დროზე სულ ყველამ დაგმო და გაამართლა მათი დახვრეტა. ამ გადასახედიდან ყველას წვენი, ამის აღიარება. ხო, ასეთი ადამიანი, ცოდვადაცემული ადამიანი რა. შეფარდებით იცნება რელატიური ეს სიკეთე, როცა იტყვის მე კეთილი ვარ. აბსოლუტური სიკეთის მატარებელი ჩვენ არა ვართ. ჩვენ ნაკლოვანი არსება ვართ, ქმნილება ვართ და მაგიტომ საჭიროებთ ღმერთის მიერ ამგედ აი მითითებით ცხოვრებას, რომელიც ქრისტეს დაავალა იესოს პირველი გამოესყიდა კაცობრიობის ცოდვა, რომელიც ხელი შემშლელი იყო ჩემი ცოდვილი ბუნება ღმერთთან მისასვლელად და ეს გრანდიოზული აქტი ჩატარდა. ეს იყო კაცობრიობის ხსნა ცოდვისაგან და ამას ვერავინ ვერ იკისრებდა ქრისტეს გარდა. აი რატომ აქ ამას ასეთი დანიშნულება იესო ქრისტე როგორც ცოდვილი ბუნების გამომხსნელი ჩვენი და როგორი გაგება აქვს ამას და როგორ მონაწილეობს ეს სამების იმაში რას განსაზღვრავს რომ ერთი სამში ესე იგი სამი როგორ არის ერთში ერთი ღმერთია სამი სახე ეს არის გაუგებარი და ამ გაუგებრობას მოყვა ამდენი თეორიები და წერენ და ჩხაპნიან და არ ვინ რა თეორიის წარმომადგენელი რა თქმა უნდა ფანტაზიების გაქანებით ხო თეოლოგიებიც კაი ფანტაზია ეს არის არსებობს თეოლოგიური ფანტასტიკური ლიტერატურა რა თეოლოგია რა აბსტრაქტული ცნება არის ესე იგი თეოს ღმერთი და მოძღვრება მასზე და ხლა ადამიანს შეუძლია ღმერთზე სწორი წარმოდგენა ქონდეს თუ ღმერთმა არ განუცხადა ამიტომ ისაია თეოლოგი კი არ არის დღევანდელი გაგებით ისაია არის ღმერთის კაცი ღვთის კაცია ღმერთის მითითებით ლაპარაკობს და არაფერს ღმერთის გარეშე ყოველ შემთხვევაში ჩვენამდე მოაღწია ისაიას რაც არის ჩაწერილი აბსოლუტურად ღმერთის აი არაფერი თავისი არ არის თავისი ეგოდან არაფერი არ მოდის ის იმ ნიჭითა და იმ მეტაფორებით აალაგებს ღმერთის სიტყვას რომელიც მას გააჩნდა იმ ჟამიდელ ეპოქაში ვოკაბულარი და 3000 სიტყვაზე მეტი გამოყენებულია რომ ღმერთის სიტყვა მიეტანა ისრაელერამდე და ჩვენამდე ის ღმერთი ველაპარაკება მაგის სახით და არაფერი ფანტასტიკური არ არის წარმოსახვითი უნარებით ღმერთზე არ გველაპარაკება რა მდგომარეობაა დღეს ძალიან ბევრი პროტესტანტული პასტორები იქნება ეს განსაკუთრებით ისინი ვინც ბიბლიას ცოტათი იყენებს აი ცოტათი თავისი პოეტური და თავისი ორატორული ნიჭის გამოსაყენად ხო არიან ზოგი ნიჭიერი ორატორები ძალიან ბევრი ფანტაზიას აქანებს აი თავსია ქარიზმატები პასტორები სულ ფანტაზია ასე რომ ესეც ფანტასტიკოსები არიან არა მარტო ჰერბერტ უერცია ფანტასტი მწერალი და რიგით იმაზე დავიყვანოთ ახლა ჩვენ თითოეული ჩვენ აქ ყოფით ამბავში რო ვზივართ აბა დავაკვირდით ჩვენ ფანტასტიკურად არ ვლაპარაკობთ ფანტაზიებით არ აღწერთ რაიმე მდგომარეობას ჩვენ შეგიძლიათ რომელიმე მოვლენა ძალიან რეალურად მივიტანოთ ერთი ადგილიდან წავიღოთ მეორეზე და არაფერს არ დაურთავთ გარკვეული გაგებით ჩვენს ვართ ძალიან ესეთი ფანტაზიით შეპყრობილი ადამიანები და ამიტომ არის არ უნდა მივიღოთ 100% ადამიანის ნალაპარაკები რომ მაქსიმალურად ვერ მივა ის საგანთან. მით უმეტეს კაცი რომელიც აბსოლუტურად უარყოფს ქრისტეს როგორც გამომსყიდველს. ჩვენ იმას ვერ სვენდობით. ვერ ვენდობით არ გულისხმობს, არ მოусმინოთ, არ ვილაპარაკოთ. მოკლედ, კარდინალურ საკითხში შეიძლება მან ისეთი რაღაცები ამუშავდეს გონებაში, რომ თვითონაც არ იცოდეს როგორ თქვა სისულელე. ნუ ყოველ შემთხვევაში სისულელი შევცვალთ ასე. არარეალური წარმოდგენებით როგორ წარმოგვიდგა ჩვენ ეს პიროვნება წინ და ჩვენ ეს როგორც რეალობა გავასაღეთ და სხვა ადამიანს მივტანეთ. თითოეული ჩვენთანში არის ადამიანი ფანტასტი. ეს კიდევ მეორე გარკვეული გაგებით კარგიც არის. მაგრამ ეს როგორც რეალობა არ უნდა იყოს აღქმული. იცით რატო ვართ ჩვენ ასეთები? იმიტომ რომ დიდი შემოქმედის, ამოუწურავი შემოქმედის ღმერთის გაჩენილ სამყაროში
ჩვენ ღმერთის გაჩენილი არსებანი ვართ და ის აბსოლუტური შემოქმედება, რომელიც ღმერთს აქვს, ჩვენ გვიწილა და ცოტა. და სატანა ამით სარგებლობს, როცა ღმერთს მოშორდები, ის კი არ გაუქმდა. გაუქმდა კავშირი ღმერთთან, მაგრამ სხვა დანარჩენი გვაქვს. სიკეთის კეთება, უნარები, სიჭკვიანე, გონება, სწავლა. აი რატომ არის ღმერთთან კავშირის აღდგენა, რომ ეს ყველაფერი სასიკეთოდ წარიმართოს. ფანტასტიკური არის, კაი გაგებით ბიბლია რა. მაგრამ თუ ღმერთის არსებობას თქვენ ასე ვერ გაიაზრებთ ბიბლიაზე დაყნობით, ისეთ რწმენას რა აზრი აქვს, ახლა მურწმუნო არავინ არ არის. აი როგორ გაჯერებული არის ქართულ სივრცეში ფანტასტიკური რელიგიური წარმოდგენები და გასაღებულია ქრისტიანულად. მოდელი რო ლაპარაკობს, მოსვენე თუ ფანტაზიებია. ზოგი უნიჭოთ ლაპარაკობს. არის ფანტასტიკური მოდელი, შეიძლება კარგი ორატორია და იშვიათია საქართველოში, მაგრამ ისე ვიძახი. უფრო პროტესტანტებში შეხვდება ასეთი მაგარი ტიპები რა. ძალიან ორატორული ნიჭი აქვს, ძალიან ესეთი ხანათლება ცხელს უწყობს რამეს, მაგრამ რაც აკავშირებს მრევლთან, ეს არის თემა. თემა ბიბლიისა, თემა ქრისტესი, მაგრამ ძალიან ბევრი ქადაგებაში მასში 80% ფანტაზია. აი ესეთი პასტორები არიან. აი პავლეში არაფერი არ იყო ფანტაზია. აი აბსოლუტურად არაფერი. პირიქით, როცა აპირებდა რა, სულ ყველაფერი ამოყარა იქიდან, ლიტერატურა, სულ ყველაფერი ამოყარა. холод აღდგარი იესო ქრისტე. და წარმოიდგინეთ ასეთი კაცის სიკეთე, რა კარგი შედეგი მოყვებოდა ამის სიკეთეებს. ამიტომ არის ბიბლიაში დიდი დოზით წარმოდგენილი ქრისტეს დამსახურება, კერძოდ ცოდვის მოხსნა და ახალ ადამიანის შექმნა, აი აქვე აღდგომას, სიო და ფილოსოფიას ვიგრძენით. ესე იგი, თუ კაცმა აი აქ ისე გარდაიცვალა, რომ აღდგომა ვერ იგრძნო აქა, იქ როგორ უნდა აღდგეს? ესე იგი, ღმერთს როგორ უნდა დაუახლოვდეს? ან პროფესორად ვთქვათ, აღმოჩნდეს ღმერთის წიაღში. აქ უნდა იგრძნო ეგა. აღდგომა აქ უნდა განიცადო. იმიტომ რომ აღდგომა აქედან იწყება. და არა, ეგ ცნება მაქვს აღდგომაზე და ველოდები იქ აღდგები. არა, არ მიგიღებს ღმერთი. სატანა სწორედ ამას უტევს რა. მინიმალურზე უნდა დავიყვანოთ ჩვენ, როცა ბიბლიაზე ალაპარაკეთ, ჩვენი ფანტაზიები. ახლა ფანტაზია კარგია, როცა ლიტერატურაში ხარ, როცა იმაში ხარ, როცა ენაწყლიანობ რაღაცა სოციალურ თემებზე, მაგრამ რწმენის საკითხებში ჩვენ კაცრად რეალისტები უნდა ვიყოთ და არაფერი არ ვილაპარაკოთ, რაც ბიბლიას ეწინააღმდეგება. როცა ლაპარაკია ქადაგებას. მაგალითად, ქადაგებთ რაღაცას, ხო? რაღაცას კი არა ქრისტიანობას. აბსოლუტურად ჩვენი ფანტაზია გვერდზე გადავდოთ. რას ნიშნავს ფანტაზია? არაფერი არ დაამატო, რა შენ. დაიწყდა და აი ბუნიანივით. მაგრამ ბუნიანმა წიგნი დაწერა, თუ ის იქადაგებდა ქუჩაში, დარწმუნებული იყავით, არაფერს არ იტყოდა ლიტერატურას, ყველაფერს ბიბლიიდან. როცა ქადაგებდა. მაგრამ როცა დაიჭირეს, მაშინ დაწერა ეს. ციხეში დაწერა ეგ. 10 წელზე მეტი იჯდა მე მგონი, ხო? ადგა და დააკავა თავი ამ თემებით რა. მარტო არის და წერს. ნუ იცით რომ ციხეში ბევრი წერდა რაღაცებს. და სხვათა შორის შედევრებიც გამოსულა ციხიდან. გავიხსენოთ თუნდაც აი ესეთი მწერალი ცნობილი. სხვები რო არ დავასხოთ, სერვანტესი. ციხეშია დაწერილი მაშინ. ეს დონ კიხოტი. ციხეშია დაწერილი. ეს ბუნიანის ეს პილიგრიმის მოგზაურობა. და ბევრი იყო ასეთი. ნუ საპატიმროში წერდა. ძალიან ბევრი ნაშრომი ლენს საპატიმროში აქვს დაჩხაპნილი. ამით ერთობოდა ის, დაკავებული იყო. გამოვიდა და ყაყანებდა. დაიჭერდა წერდა. იმიტომ რომ კაი პირობები იყო, ხო? ან მარტოვდები როცა და წერე და აგზავნე იქიდან მერე წერილები. პავლეც საპატიმროდან აგზავნის წერილებს კოლასალთა მარტოა ტიმოთეს. ეს არის საპატიმროში დაწერილი წელი და გამოგზავნილი. და ფანტაზია თუ გააქანებს ადამიანი და ახლა რელიგიური ფანტაზიის ნაყოფი არის ბუდიზმი, რელიგიური ფანტაზიის ნაყოფია ისლამი. ყველა რელიგიური ლიდერი ეს ფანტასტიკა არის. ფანტასტიკური ლიტერატურის წარმოადგენელია, ზოგი ბრწყინვალე, ზოგი ის, ნუ წინ წლებში ბრწყინვალე. აი დამაჯერებელი ლოგიკით და ნიჭი ეგეც ხო? ეს ნიჭი კიდე ღმერთიდან მოყვება ჩვენ, რომელსაც კავშირი არა აქვს ღმერთთან და სარგებლობს სატანა. შენ ნიჭი სატანა გამოიყენებს. დამაჯერებლად შემოგტენის და სოფლიო რელიგიათ აქცევს და აბატონო გამოათაყვანა მთელი ინდუეთი და მთელი ჩინეთი და მთელი ისინი, ხო? ბუდა გაუტანან. ეს ფანტასტიკური რელიგიური ფილოსოფიური წარმოდგენებით სარგებლობს და დაიღუპა ამ წარმოდგენებში. არსებობს ფილოსოფოსი ფანტასტიკოსი, რომელიც სამყაროს თავისი წარმოსახვეთი უნარებით აღწერს და სხვადასხვა ფორმით და სტილით დაგვიდებს აქა და ამაზე საზოგადოება მე აშენებს ქვეყანას. ასეთ იყო მარქსი, ენგელსი, ლენინი.
შეთითხნეს რაღაცეების სახელმწიფოს მოწყობის თეორია შექმნეს და მისი პრაქტიკული ხორცშეცხმა საბჭოთა კავშირმა განახორციელა და ეს იყო ნორმალური პირობითობა იყო ხო მანდ. დიქტატურა იყო და ძალით ადამიანების კომუნისტური შეთრევა. 70 წელი და დამთავრდა. ეს იყო მეტად პოლიტიკურ სოციოლოგიური ნაშრომი ფანტასტიკური. აი ასეთი ძალიან ზოგად ფართო ტერმინით ხმარობ ფანტასტიკას. და არა ვიწრო გაგებით ფანტასტიკური ლიტერატურა, სერია ფანტასტიკური ლიტერატურა, ხო? ასეთი მწერლები, ჰერბერტ უელსი, აგაკი ბელიევი და ასე შემდეგ ხო რუსეთში. საქართველოში ნაკლებად აყვავდა ასეთი ფანტასტიკური მწერლები, ფანტასტიკოსი მწერლები. რუსებს კიდე ყავდათ. ჟანრი იყო, აი, მწერალი ფანტასტიკოსი ქართველები. სოციალური ფანტაზიის მწერლები ყავდნენ, მეზღაპრეების, პეტრიაშვილები და ასე შემდეგ. ესეც ფანტაზიაა. იგი გაქანებული არის წარმოსახვითი უნარები, მხოლოდ ჩაითვლები როგორც კიდევ ვიმეორებ, რატო ხმარობ მე ფართო ტერმინით, ფართო გაგებით ფანტასტიკას. კაცი რომელიც ღმერთს მოწყვეტილია, ის ნიჭიერი არის. ღმერთი შექმნილია და მაგიტომ. და სიკვდილი განცდილი იმიტომ აქვს მას, რომ პირველ ყოფილმა ადამიანმა, ადამა, დაუმორჩილებლობის გამო სცოდა რა გარდაიცვალა, ესე მოკვდა კავშირი გაწყდა ღმერთთან და ის თვისებები ყველაფერი წამოიღო. ჩვენ რო ვიბადებით, სწორედ ეს არის მაცდუნებელი, რომ რაში მჭირდება ღმერთი მე ისედაც ნიჭიერი ვარ და ჭკვიანი ვარ. აი რა თმინდა. ხოდა ყველას მოეკითხება იმ ნიჭიერ ადამიანს, ღმერთის გარეშე, რომ ნიჭშენ გაუკომართებული ფორმა მიეცი და სატანას ემსახურები. აი ხო მომღერლები არიან ACDC-ის წარმომადგენლები, ავსტრალიული ჯგუფი 70-იან წლების ის არის მომღერლები. სულ სატანაზე მღერიან. ერთ-ერთი სიმღერა პირდაპირ არის სწრაფი სიარული ჯოჯოხეთისკენ. Highway ჯოჯოხეთისკენ და თელი ჯოგი აღტკინებული უსმენს ამას და ბღავის. ესენი არიან ნიჭიერები. შემსრულებელი გიტარისტები, მომღერალი ერთი ნაწყევში მოკვდა ის 80 წელში, 80-იან წლებში ის ვოკალისტი მოკვდა, სვამდა რაღაცა და ამოარწყა და დაიხჩორა. შეცვალა მეორე მომღერალი და ეს მომღერალი დაყრუდა ნახევრად. ექიმმა უთხრა თუ გააგრძელებ კიდე ამას, აბსოლუტურად დაყრუდებიო და ჩამოშორდა ეგეც. ზოგი მოკვდა, ზოგი 60 წლის არის და ეხლა ხან 2012 წელს კონცერტებს მართავდნენ. ACDC. ძალიან ძლიერი შემსრულებლები, გიტარისტი და ანგდები ჯოგის. ჯოგი აქტორ, 800 მილიონი. ხუმრობთ 800 მილიონი. მარტო ერთ იმაზე ამერიკაში 200 მილიონი CD გაიყიდა ალბომი. 200 მილიონი. მაგრამ ეს რაოდენობა ჭეშმარიტების დამამტკიცებელია? არა. ეს ინტერესია ჯოგი არის მოწყობს. ნახეთ, როგორ გრიალებს სატანური ყველაფერი. ამ დროს ესენი მართლა რაღაცაც შემიძლია თქვა ნიჭიერები არიან. რის სამსახურში? უღმერთოდ. უხარიათ როგორ რა ახარებს ხალხს რომ ჯოჯოხეთისკენ მიდის ეს გზა. რა გახარებს შედალუცველა. არიც საერთოდ ასაკეთებს. და ეს რამხელა ენერგია იხარჯება ხო? სხვადასხვა ნარკოტიკული ნივთიერებით იხანგრძლივებენ სცენაზე აი მას ისე მტერმა გაძლო და ეს ყველაფერი ეს აი ამ მუსიკალურ ფილოსოფიაში არის გახვეული. ხო არა ნიჭიერები, რომელიც ჩამოთვალო. ბევრს ეშლება, ამიტომ არის ამ ხალხს ღმერთი რატო არ უნდა ხვდებით? ეხლა გადავხედოთ უფრო მეტად რატომ არის რომ უნიჭო ბედური არის მორწმუნე. მარქსმა ამ თვალით დაინახა. გადახედათ რომ წერალი ნაკლებად არის ღმერთთან, თუმცა არიან ბევრი, მაგრამ მასიურად თვალში რაცემდა. არიან მომღერლები რომ ვერაგროვებს იმდენ მაყურებელს, რამდენიც ACDC-ის ჯგუფმა და Beatles-მა და Black Sabbath-ები და ეს Led Zeppelin-ები რო აგროვებდნენ. ხო, არიან ჯგუფები რომ ძალიან ესა. BB King-ს არ ქონია ახლა ესეთი 800 მილიონი და 900 მილიონი. კი ყავდა თავისი მსმენელები. მაგრამ პირველ ეტაპზე არქაულ ბლუზს მაგდენ მაყურებელი და მსმენელი არ აყავს. და კრიტერიუმად ეს საზომ ერთეულად არ გამოდგება რაოდენობა. არც ქრისტიანებს არ ყავდათ ყოვლის მომცველი არ არის ქრისტიანობა. შინაარსით კი არის ყოვლის მომცველი, მაგრამ ადამიანს არ უნდა ეგ. და როცა ყოვლის მომცველი არის ქრისტიანობა, მათ სატანა არის. მართლმადიდებლობა მათ საქართველოში ყოვლის მომცველია. და მაგ ყოვლის მომცველობაში ვინც ამას ანხელს დააკრიტიკებს, აი ამას გამოენთებიან. რაოდენობა კიდევ მეორე არ გამოდგება შეფასების საზომ კრიტერიუმად, ესე იგი საზომად. და განსაკუთრებით უჭირს განათლებულ ადამიანს ქრისტესთან მისვლა. მარქსი ამ თვალით ხედავდა. ხედავს, რომ ტაძრებში დადიან გაუბედურებული, მოხუცებულები, უწიგნურები, დებილები. ასე დაცინოდნენ პირველ მოციქულებს. ესენი წიგნიერები არ არიან, უწიგნურები არიან, ერთმანეთს ეუბნებოდნენ წიგნიერი ფარისევლები. განათლებული ხალხი.
თორემ მეთევზეები იყვნენ, ხომ? 4 ნამდვილად მეთევზე იყო, აი პროფესიით. და იქ კიდე არის ესეთი 12-დან 8 მაინც უნდა იყოს, 4 ნამდვილად არის. და ამით ამდენ ისინი კურსს ესე იგი წერა-კითხვა არ იციან ამათმა. და როგორ ლაპარაკობენ ესე არ უსწავლიათ არასოდეს არაფერსა თუ. და როგორ დაუჯერებ ახლა პიროვნებას. მარქსიც განიხიბლა ღმერთით, იმიტომ რომ ხედავს რომ ღმერთისკენ მილტვის სულ ჯოგი, განათლებულები არა. და აქ მარქსმა თავისი შეზღუდული გონება გამოამჟღავნა, იმიტომ რომ რაშვაში არის ეგა რა. რაშვაშია. არც ის გაუნათლებელი კაცი გამოდგება კრიტერიუმად რომ ეს მორწმუნეა. ესეც არ არის აბსოლუტური ჭეშმარიტება. მაგრამ ხელი შემშლელი რა არის ღმერთთან მისასვლელი, ესა ვთქვი მე, რომ რაც უფრო მეტად განათლებულია კაცი უჭირს ღმერთთან მისვლა, იმიტომ რომ საჭიროება არ არის ღმერთთან, თვითონ არის ყველაფერი. თვითონ მოიპოვა ეს განათლება, ისწავლა რა აშვაშია ღმერთი. ის ვერ გაიგებს ამას, სანამ სარეცელზე არ იქნება ბოლო წუთები გაი რომ შორდება. აი მე იწყება თელი ამბავი. და არ არსებობს ადამიანი მაინც თავისი განვლით ცხოვრება კრიტიკული თვალით არ დაინახოს და ყველაფერს იტყვის რომ ეს აღარაფერი აღარ არის. აი, კაი სვი, კაი ჭამე, არაფერს არ ვიკლებ. როგორც ის ებრაელი ეუნება და თაშხიას. არაფერი, რადგან არაფერი აღარ მასწელსა ვარ. არაფერი იქიდან მე არაფერი აღარ მახსოვს. და ახსოვდა მხოლოდ ერთი გაოცებული თვალები, ჩამოძენძილი ბიჭისა, რომ სამან ჩოხა აჩუქა. აი ნახეთ, ცხოვრების დასალიერზე ის რომ ჭამებს ვით რო ვატარე, აბსოლუტურად უშინაარსოა. აი ეკლესიას ეს თემას ძირითადი თემა ეს არის. ერთ-ერთი წიგნი ბიბლიაში ბევრი ესეთი წიგნია, თითქოს ადვილი ასაქმელი, მაგრამ ერთ-ერთი თულად ასაქმელი წიგნი არის, იმიტომ რომ მან საზრისის ძიება. და საზრისის ძიება ვინ თუ არა სოლომონი, რომელსაც ყველაფერი იგება და ზოგიერთი უტინო ლიბერალები იძახიან, რომ ეს ავტორი რო სოლომონი ახლა პირდაპირ განცხადებულია პირველივე სიტყვებში. ებრაულში ხო იცით სათაური წიგნის ყოველთვის იყო პირველი სიტყვა რა არის ან მეორე სიტყვა. აქ ეკლესიაში მეორე სიტყვა არის სათაურად გამოყენებული, რომელიც ბერძნულად ნათარგმნია ეკლესია. ებრაულში კოჰოლეთი. რომელიც ნიშნავს სიტყვას სიტყვით მოლაპარაკეს, სპიკერი ინგლისურად, მოლაპარაკე. ლაპარაკობ ხალხი მოვიდა და ხალხის გასაგებად ლაპარაკობს, სპიკერი. ბერძნულში ეკლესიას და სეპტუაგინტა ესე შემოვიდა ჩვენშიც, ეკლესიას და ქართულში, რომ დამკვიდრა და აქედან ეკლესია. ბერძნულში ორი მას შეიცავს, მქადაგებელის ფუნქციაც აქვს. მქადაგებელი. ბერძნულში ესეთი ის მოუწებლეს, შესატყვისი ამას. ებრაული როგორც კოჰოლეტ ეს არის მოლაპარაკე, სპიკერი, ვისადაც ცასა და დედამიწას შორის, ღმერთი და ადამიანთან. ღმერთი ლაპარაკობს ადამიანთან. და ღმერთით დანახული არის ყველაფერი და ეს ჩააწერინა სოლომოსთან ცხოვრების ბოლო ფაზაში. ცხოვრების პირველ ეტაპზე ქება დააწერინა. შვა იმაში რო გავიდა სოლომონი იგავები ბოლო პერიოდში ვიცით მის ცხოვრებაზე აი ეკლესიასთან არის. და საზრისის ძიება. მზის ქვეშეთში ადამიანი ნახეთ გამოიკიდა ერთს, გამოიდა და უცნაური ეს სხვათა შორის ქართულ თარგმანში უფრო სწორი არის. ინგლისურში ხო არის და ვიდრე რუსულში. ის დამლენი დუხა რო წერია ეგ ინგლისურში და ქართულში უფრო სწორი ებრაულიდან ქარის დევნა, აი ქარს რო გამოიკიდები და ვერ იჭერ. ქართულში შენარჩუნებული ეს ქარის დევნა ყოველივეს. რუსულში არა, დამლენი დუხა. ებრაულის სწორი თარგმანი ინგლისურს აქვს და ქართულს. ესეც არის ხო ენები მანდ. მაგრამ რუსულში ეს ვერ მოჭდა თორე რა იგივე დამლენი დუხა. ეს კიდე ქართულში ვერ გადმოვა ახლა აქედან თუ რუსული და დამლენი დუხა ახლა რაღაც ეს. არა იქ ორიგინალში არის ესეთი კაცი ისინდიდეს გამოკიდებული რომ საზრისი რო გონია რომ აი ამაში გაბედნიერდი იგივეა ქარს რო გამოეკიდო და დაიჭერო და ვერ იჭერ ქარს გამოდევნებული და დაჭერა რო გინა ქარის მაგრამ ვერ იჭერ ეს მეტაფორა ებრაულში კარგად არის გადმოცემული და ინგლისურშიც შენარჩუნებული ესა და ქართულშიც სხვათა შორის როცა უყურებთ თლათ ესე გიავნა ავიხიროთ ახლა სიძულე გიავნა შემოვიდეს ერისა და ენისა რომ ამათ დედავატერი არა კრიტიკა არ ნიშნავს იმას გვეზღებოდეს ერი კრიტიკა არის სურვილი წინ წავწიოთ ერი ჩვენი თავი და არა ის ამათი დედავატერი და მიდივართ ინგლისური მინდა მე ესეთი კრიტიკოსი არა ვარ მაგრამ არც იმას მივიღებ რომ გაუთავებელი ტაშფანდურია და გაუთავებელი აბსოლუტური ქებადიდება ჩვენი ერისა ისე დონეზე რომ სოფლიოში ჩვენა ვართ პირველი და თბილისში აღნიშნა და მე ნიუ-იორკში თავკომბალა ხალხი შეკრებილი ეს თბილისობას ზეიმობენ ნიუ-იორკში ახლა მითხარით ესენი ამერიკაში არიან ფეისბუქზე დადებული არის ჩვენი მოსეს ნახეთ ეს არის გული შეგიწუხდებათ რა ამას უცემატყებით უნდა გაყარო საქართველოს ეს ხალხი
რა აზრი ქონდა შენ წამოსვლას აქ? რით ახარ განსხვავებული თბილისში რომ არის ხალხი და ისინი მაინც ნატურაში ზიან. შენ გაუბედურებული ხარ აქ ხო? მოღალატე ხარ და ნუ გიმტკიცებ რომ ნიუ-იორკში ქართველებზე შეყვარებული ხარ. ისე საქონელი ხარ როგორც იყავი ნიუ-იორკამდე. არაფერი არ გეტყობა რომ ახალი თვისებაში ქართველენოვანი ქართველი ხარ, რომელიც გამოადგება იქ დარჩენილ ქართველებს რაიმე კარგი და შევცვალოთ ის გარემო. შენ აქ აგრძელებ კიდე მართლმადიდებლობას და თბილისობას. მე იმას როგორ დავეხმაროთ იქ? იმაგას არ გამოიქეცი? აბა რა ჯანდაბას გამოიქცნენ ესენი? და რაოდენ ტრაგიკულია, როცა ისევი გარბი ხარ, იცი ნარწყევს ეუბრუნდები. აუბედურება ისესა ხო? აი სატანის დედავატი როგორ აწვალებს ადამიანს. ამიტომ არის საჭირო გამოცნობილი იქნას ამისისა და ბიბლია ყველაზე კარგი ის არის. მე ამაზე დავყნობით მწერალი აქანებს ფანტასტიკას და სატანის თვისებები გამოაქვს ლიტერატურული ფორმაში, როგორ აგზით, როგორ ატყუებს ადამიანს, რაც ბიბლიაში არ არის. აი ეს ფანტაზიით გამოიყვანა და ეს სასულიერო მწერლობა კი არ არის, რომ ამით ვიხემძღვანელოთ. მაგალითად და ილუსტრაციას გამოიყენოთ, მაგრამ სული წმინდით ეს დაწერილი არის. ლუისის ბალამუტის წერილებზე იგულისხმება. ამით უფრო გაიმდიდრებ შენ სწორ რაღაცებს და უფრო დისტანცირებას გააკეთებ სატანის აქტიურობისაგან. ამაში გვეხმარება ეს წერალი, მაგრამ ეს რო გამოვიყენოთ ახლა და ეს არის და არავითარ შემთხვევაში. არც ერთი წმინდა მამა არ არის გამოსაყენებელი, როცა ქრისტიანობას ეხება საქმე. ისინი კარგი ადამიანები იყვნენ. ფანტასტიკი მწერლები იყვნენ. სიყვარულის ფანტაზია, ქრისტეს სიყვარული ფანტაზიით წარმოგვიჩვენეს და თავიანთი ცხოვრების პრაქტიკული მაგალითები ჩაგვიწერეს და ახლა მე სად ვდიო მაგათ ახლა მე წავიდე ტყეში? რა კი ის წმინდა მამა იყო შუა საუკუნეებში? ჩვენ ამ გარემოში ტყეში რო წახვი და გამოგეკიდება და დაგიჭერენ. კანადაში წავიდა თელ საქართველოს გამოგეკიდებთ ახლა ტყეში გვიპოვნი. მაინც ყავს გაგვაწრობენ. ზოგადად საქართველოში რელიგიური ფანტასტიკური წარმოდგენებით რო იკვებება მორწმუნეები, ეს კატასტროფა არის. მაშინ როდესაც არის წიგნი, საღვთო წერილი, სული წმინდით გაჟღენთილი თავიდან ბოლომდე სული წმინდით ნაწერი და აი ამით უნდა სარგებლობდეს საქართველოში ქართველი მორწმუნე თავის რწმენას აი ამაზე უნდა აშენებდეს იესო ქრისტე ცენტრალური და აი ამით იკვებებოდეს სულიერი საზრდო. აქედან არის ღმერთის პირიდან გამომავალი სიტყვით ცხონდების კაციო, ასე უთხრა, არა პურითა მხოლოდ ცხონდების კაცი, არამედ ღვთის პირიდან გამოსული სიტყვით. სატანის კითხვაზე თუ ხარ მართლა კაცისა, აი ეს ღვთისა ქვევი აქციე პურად. მან მეორე ჯულის კანონიდან ციტირება გააკეთა. წერილარს დაწერილია ღმერთს არა პურითა მხოლოდ ცხონდების კაცი, არამედ ღვთის პირიდან გამოსული სიტყვით. აი თუ ცხონება გვინდა, ცხონება არის სიცოცხლე, ღმერთთან კავშირის აღდგენა. თუ გვინდა ჩვენ 24 საათი პურით კი არ ცხონდებით, პურის სიმბოლო არის ყველა მატერიალური მისწრაფებებისა, მიდრეკილების და არა კონკრეტულად რაღაცა პური. პური აუცილებელია ღმერთმა გააჩინა და შეჭამროთ ამის აუცილებლობა, მაგრამ ამ შემთხვევაში ძლიერი სიმბოლო არის პური, როგორც ზოგადი ცნება საარსებო ძლიერი საშუალებისა, მატერიისა. ამით კი არ ცხონდება ადამიანი. მაგრამ კი არ იცახის ქრისტეს არ არის საჭირო, არ ცხონდება ამით. მართლა ჩვენ საჭმელით კი არ ცხონდებით. საჭმელი არის გამოსაკვები ჩვენი სხეულის შენარჩუნებისა და სხეულში მოთავსებული იმ სულისა, რომელიც აღდგენილი ქრისტეს მეშვეობით ღმერთთან კავშირი აღადგენა. და ვარი არ უთქვია არ ჭამოთ არსო თვითონ ჭამდა, თვითონ სვამდა იესო, მაგრამ ისეთი არა დღეს რო არის ეგზოტიკური რესტორნები და ეგზოტიკური რაღაცა გამოჩერვა მუცლის და მე ერთგვარი ტრამბოვკა თუ დატენვა ცეკვა თამაშით. წამოხდებიან ხიბ-ხიბა ხალხი და ბუქნაობენ. რაღაცა გაუთავებელი ორონტრიალში და აკოთებულ სიტუაციაში გიწევს ურთიერთობა იქა და ამას კულტურა დაარქვეს, ხომ? როგორ გეკადრებთ? როცა ღმერთია ლაპარაკის, კულტურა კი არ არის ეგა. ეს არის წმენა, ცოცხალი წმენა. ბოკერია მეგეთი განცხადება გააკეთა, ხო, აი ბოკერია, ალექსანდრიაშვილი და ანტიბოკერისტები რომ აგინებენ დღე და ღამე მაგას, ხო, ირმეინაშვილები და მსგავსნი მისნი. მან ესეთი რამე თქვა, რომ ქრისტიანობა საქართველოში მართლმადიდებლობა როგორც კულტურული იმას მე ვაღიარებო. მაგრამ როგორც წვენა და რა, სწორია, როგორც კულტურა, ესე დასავლეთში ესე უკვე კულტურაა რელიგია. აი ეს არის ტრაგედია. ნახე ბოკერიას სახეს მე ვიღებ როგორც კულტურას ამას. მაგრამ როგორც იმას არა. სააკაშვილი უფრო შორს გავიდა. სააკაშვილმა თქვა მე მართლმადიდებელი მორწმუნე ვარ. კაკისდებით პირდაპირ ერთმანეთს ეჯიბრებიან. ამ შემთხვევაში ბოკერია უფრო სწორია. რასთან მიმართებაში? თანამედროვე გლობალურ ინტეგრალურ პლანეტასთან მიმართებაში ეს უფრო ადეკვატური განცხადება გააკეთა.
ესეა ამერიკაშიც. როგორც კულტურა, რელიგია დავტოვოთ. არ ჩაიყვეხო დემოკრატიაში პირველი ეს არის. და მიშა სააკაშვილი წაეპათხალიმა მოსახლეობას. უცნაურია და აღქმული როგორ არის. ესეა ხო, კულტურა, რელიგია და ამან კი არ მოიტყვა. ბეკვერი ესე უყურებს. ასე უყურებენ ამერიკაში პრეზიდენტები. ჭირდება ადამიანს ეს კულტურა და თალკე იყოს თავისთვის და მაგრამ ახლა შენ აქ ამეებით ახლა მართლა ღმერთი კი არ არის. ბოკერიას თავში ქრისტე ღმერთი კი არ არის. ეს არის ქართული კულტურის რაღაცა ნაირსახეობა და ამის მომხრე მე ვარო, მაგრამ როცა ამას აქვს უკვე ისეთი რადიკალური ის რომ ერთი არის და მე მეცე თაყვანი და ამ მღვდლები აი ამას ბოკერიამ თქვა ეს არ არის. მე ამას არ მივიღებ. და რა თქვა ახლა ისეთი რომ ხვები ვესროლოთ. აბა ის რაც ხდება ხა საქართველოში რწმენა? მე უფრო შორის გავალ, არც ეს არ არის კულტურა. ქართული კულტურა არის წარმართული. ქრისტიანობას არ კავშირი აქვს. და მთლიანად ასალაგმავია და მე უფრო შორს წავალ ვიდრე ბოკერია. საერთოდ ეს მართლმადიდებლური რაღაცა არც ქართველების კულტურა არის. ასალაგმავი დასახურია, გასაუქმებელია. მაგრამ ეს თითოეულმა ადამიანმა თითო უნდა გააუქმოს თავის გულში და ტვინში და ამის გაუქმება არ მოხდება. დავჯერდეთ და დავანგრიოთ ტაძრები კომუნისტებმა რო გააკეთა ხუთლები დავხოცოთ. არა, ეს ჩვენი თავიდანავლაგმოთ. აღარ იყოს საჭიროება ჩემ შინაგანი მოთხოვნილება მღვდლისა, სანთლისა, ხატისა. მორჩა. რამინდა ხა ტაძრები ვანგრიო იქა. როცა აღარავინ აღარ შევა, გადაკეთებ ეს სხვა რაღაცა დაწესებულებად, პოლიკლინიკებად, აბანოებად, სიმბოლურია ხო, კომუნისტებმა აბანოებად გადააკეთეს, იმიტომ რომ ბინძური იყო მართლმადიდებელი მღვდლები ალბათ. და მოქმედი აბანო იყო იმ ტაძარში, ახლა რო ხელახლა ესე ტაძრად აღადგინეს, თოფურიძის ქუჩაზე გადასაცვლელი ხითი რო იყო. აი იქ იყო აბანო ის შენობა. ისევ დააბრუნეს მართლმადიდებლური წარმოდგენებით გაჟღანთილი მღვდელი და სანთლები და ხატები არის. დავითრაზე აბანო იყო ისე. მოვადო რომ აბანოთ უნდა გადაკეთდეს ისევე ხარა. იბანაოს ხალხმა ხო საერთოდ რა არის რა სისულელებია ხო. აი ესე იცვლება იმის დამიხედვით რა ეპოქაში ვართ, რა კონიუნქტურა არის გაბატონებული და კონიუნქტურიდან გამომდინარე უკვე ჩვენ ვიღებთ კონიუნქტურის მიერ შემუშავებულ დოგმებს და ამას აბსოლუტური ჭეშმარიტება არ მევანიჭოთ რა. ასე რომ საქართველოში ქრისტეს წმენა არ არის, არ ყოფილა და ჯერჯერობით ასე ტოტალურად ვიზახე. არც იქნება, იმიტომ რომ ქრისტიანობა ინდივიდუალური საკითხი არის. ინტიმური საკითხია. შენ თავად ირჩევ ამას. არ ახარ სხვაზე დამოკიდებული.